რჩევა შენთვის, რა არის ის, რაც ცხოვრების ამ ეტაპზე უნდა გაითვალისწინო. გვექნება ორი ვარიანტი, პირველი და მეორე. კონცენტრაცია მოახდინე კარტებზე და აირჩიე ის ვარიანტი, რომლისკენაც უფრო მეტად გაგიწევს გული. თუ უკვე აირჩიე, მაშინ გადავიდეთ განხილვაზე. პირველი ვარიანტი. რჩევა შენთვის არის შემდეგი. ცხოვრების ეს ეტაპი შენთვის დაკავშირებულია საკუთარი თავის უფრო მეტად წარმოჩენასთან, საკუთარი შინაგანი ნათების, შინაგანი ძალის ბოლომდე გამოვლენასთან. აქამდე თითქოს რაღაცნაირად იყავი დამალვის მდგომარეობაში. ანუ შენ ყოველთვის კარგად აცნობიერებდი იმ უნარებს, იმ პოტენციალს, რაც არის შენში, თუმცა ამ ყველაფერს გარეთ ბოლომდე არ უშვებდი. ახლა არის დრო, რომ გამოანათო, გამოუშვა ეს ყველაფერი გარეთ. ადამიანებს დაენახო იმად, ვინც რეალურად ხარ. დროა მათაც დაინახონ ეს შენი შინაგანი ძალა, ნათება, ის უნარები, რაც შენშია ჩადებული, აღარ არის დამალვის დრო. აქამდე თუ შენ თვლიდი, რომ ეს ყველაფერი შენთვის უნდა შეგენახა, ახლა არის უკვე ის დრო, როცა დროა საკუთარი თავი წარმოაჩინო. დროა გამოხვიდი ამ რაღაც შაკეტილი მდგომარეობიდან და დაენახო ადამიანებს შენი რეალური სახით, იმ შენი ძალით, შენი შინაგანი ნათებით, რაც ყოველთვის იყო შენში. გადავიდეთ მეორე ვარიანტზე. მეორე ვარიანტის შემთხვევაში მთავარი რჩევა არის გამთლიანება. თითქოს შენ ხარ ადამიანი, რომელიც რაღაცნაირად ბევრი ნაწილისგან შედგება. და ყველა შენი ნაწილი მიღებული არ გყავს. დროა გამთლიანდე. დროა მიიღო საკუთარი თავი სრულად, საკუთარი თავი ყველა იმ ნაკლითა და ძლიერი მხარით, რაც შენ გააქვს. გახსოვდეს, რომ შენი თუნდაც ის, რაც ნაკლი გგონია, შენი ჩრდილოვანი მხარეც შენივე ნაწილია. ეხლა არის შენი ცხოვრების ის ეტაპი, როცა არის დრო, რომ გამთლიანდე. სრულად მიიღო, დაინახო და შეიყვარო საკუთარი თავი.